მოგესალმებით მეგობრებო, მე გიორგი ვარ და თქვენი მყოფებით ჩემს არხზე, სადაც მე გიზიარებთ ჩემს გამოცდილებას თევზაობასთან დაკავშირებით და დღეს მინდა გაგიზიაროთ კიდევ ერთი საინტერესო გამოცდილება სპინინგის მონტაჟებთან დაკავშირებით. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ ორიო დემონტაჟზე. Ну, ძალიან ბევრი მონტაჟი შეიძლება არსებობს სპინინგში, სხვადასხვა ვერსიებია, ყველა ადამიანს შესაძლებელია თავისი მონტაჟი ჰქონდეს, საყვარელი მონტაჟი რაც თავარია. უბრალოდ დღეს მინდა გესაუბროთ სტანდარტულ ეგრეთ წოდებულ ჩებურაშკის მონტაჟზე და პლუს დამატებით ბონუს მონტაჟზე, რომელიც გახლავთ ეგრეთ წოდებული დროპშოტი, რომელიც გამოიყენება კიდევ უფრო სხვადასხვა სიტუაციებში, განსხვავებულ სიტუაციებში სტანდარტულ ჩებურაშკის მონტაჟთან შედარებით. ამიტომ მოდით დავიწყოთ. პირველ რიგში გაჩვენებთ, როგორ უნდა ავაწყოთ ეს მონტაჟი. აუცილებლად ვისაუბრეთ მის პლუსებსა და მინუსებზე და შემდეგ უკვე გადავიდეთ მეორე მონტაჟზე, რომელიც გითხარით არის ეგრეთ წოდებული დროპშოტი. მეგობრებო, დავიწყოთ მონტაჟის საწყობა. პირველ რიგში ჩვენ დაგვჭირდება ჩებურაშკა, აუცილებლად ნემსკავი, რომელიც არის ოფსეტური. ეს არის ნემსკავი, რომელიც არის ბალახსაწინააღმდეგო, ანუ თა სილიკონთან ერთად საშუალებას გვაძლევს, რომ ნაკლებად გაიჭედოს სხვადასხვა მცენარეებში, ბალახებში, ხეებში და ფსკერზე ზოგადად ნაკლებად გამოიდოს. ამიტომ გიჩვენოთ, რომ გამოიყენოთ ოფსეტური ნემსკავი. მოდით დავიწყოთ ძალიან მარტივად, აი ჩებურაშკა ასეთი მართული, რომელსაც გამოვიღებთ. აქ არის ძალიან მნიშვნელოვანი ერთი რამ, სანამ გამო ვიღებთ, ნახეთ, ჩებურაშკას აქვს ასეთი ფორმა, ერთი ნაწილი არის შედარებით დიდი მოცულობის, ქვედა მხარეს უნდა იყოს აუცილებლად ნემსკავი დაკიდებული და არა ზედა მხარეს, ნუ ამას აუცილებლად გაჩვენოთ, მოდით გავხსნათ ასე. ასეთი მავთული აქვს, სადაც უნდა წამოვაცვათ ჩვენი ნემსკავი და როგორც გითხარით, უნდა იყოს ქვედა მხარეს. აი ასე, მეგობრებო. შემდეგ ისევ ავტომატურად უნდა შევაცუროთ ჩვენი მავთული ჩებურაშკაში, აი ასე. და ნახეთ, გამოდის ასეთი მონტაჟი. აუცილებლად კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ აი ნემსკავის ღიაობა იყოს ზედა მხარეს, ანუ სადაც ნაკლები წონა არის, რადგანაც სიმძიმე აი ესე ქვევით მიდის, აი სადაც სიმძიმე არის და ნემსკავი შესაბამისად ასეთ პოზიციაში უნდა იყოს. ეს არის ჩემი აზრით ერთ-ერთი გადამწყვეტი როლი, რადგანაც თევზის დარტყმის დროს მეტი საშუალება აქვს, რომ ადვილად წამოიგოს ჩვენს ნემსკავს. და დაგვრჩა ის, რომ ჩვენი სილიკონი წამოვაცვათ ოფსეტურ ნემსკავს და გაჩვენოთ, როგორ ხდება ეს ყველაფერი. აი ესე შუაში გავუყრით და შემდეგ მუცელში გამოვატარებთ პატარაზე, აი დაახლოებით ასეთ მდგომარეობაში. გადავიტანთ აბსოლუტურად ბოლოში და წამოვცვამთ კარგად ნემსკავზე, აი ასე, და შემდეგ გავზომავთ სადამდე მოდის ნემსკავის ბოლოთავი, რადგანაც აი ამ ადგილას ჩავარჯოთ. ის გადაგვჩენია, რომ ჩვენს ძირითად ძუაზე, რომელიც ნუ ამ შემთხვევაში არის სადავე, რადგანაც აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ ფლუოროკარბონის სადავე, ნუ ეს ხას მსხვილი არის, თქვენ რომ კარგად დაინახოთ. მასზე გვაქვს ჩვენ ბოლოში დამაგრებული ასეთი ეგრეთ წოდებული კარაბინი და ამ კარაბინზე წამოვაცვამთ მეორე მხრიდან, ჩებურაშკის მეორე მხრიდან ჩვენს მონტარს, აი ასე. და ჩვენი მონტაჟიც მზად არის, მეგობრებო. ეს არის ჩებურაშკის სტანდარტული მონტაჟი, რომელიც ვფიქრობ, რომ ძალიან მარტივია საწყობია და რაც თავარია, მუშა და ხარისხიანი არის სპინინგი თევზაობის დროს. აუცილებლად უნდა ვისაუბროთ სტანდარტული ჩემურაშკის მონტას რა პლუსი აქვს, რადგანაც ნუ მნიშვნელოვანი ალბათ დამწყები მეთევზეებისთვის. ეს არის პირველ რიგში ის, რომ ადვილად მიფრინავს, შედარებით მეტი დისტანციის დაფარვა შეგვიძლია ვიდრე სხვა მონტაჟები, რადგანაც ნაკლები წინაღობა არის პირდაპირ ჩემურაშკაზე არის მიმული, ასე რომ ვთქვათ, ნემსკავი და შესაბამისად მეორე სილიკონი და ჩემი გამოცდილებით ბევრად უფრო შორ დისტანციის დაფარვა შეუძლია ასეთ მონტაჟს ვიდრე სხვა ვერსიებს. და ნუ სტანდარტული არის, არაფერი განსაკუთრებული, მუშა, ერთ-ერთი საუკეთესო მონტაჟი არის სპინინგის თევზაობაში. თუმცა ეხლა რომელ მონტაჟზეც უნდა ვისაუბროთ, ეს არის დროპშოტი, რომელიც გამოიყენება განსხვავებულ სიტუაციებში. ეს არის მაგალითად, როდესაც ფსკერი არის ბალახიანი და ჩვენი სატყუარა თავისი მძიმით იბალება ბალახში და სამწუხარო თევზი ვერ აგნებს და ჩვენ გონია, რომ რატომ პასიურობს და ასე შემდეგ. ეს შესაძლებელია გამოწეული იყოს იმით, რომ სატყუარა იბალებოდეს ბალახში, ამიტომ ამისთვის გამოვიყენებ ჩვენ სხვა მონტაჟს, რომელიც არის დროპშოტი. ახლა მოდით გადავიდეთ ჩვენ დროპშოტის საწყობაზე და შემდეგ უკვე ვიტყვი პლუსებს თუ რაც არის ამ მონტაჟთან დაკავშირებით. დროპშოტის საწყობის დროს ჩვენ დაგვჭირდება რა თქმა უნდა ფლუოროკარბონის სადავე დაახლოებით 50 სანტიმეტრი. ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ ორი ტიპის სიმძიმე. ეს არის ვაშლის მსხლის, ესე რომ ვთქვათ, იმიტაცია, დაახლოებით ესე მსხლის ფორმა აქვს და შეგვიძლია წაგრძელებული ვარიანტი. მე გირჩევდით, რომ ასეთი ვარიანტი გამოვიყენოთ, რადგანაც შედარებით ნაკლებად ექნება მას საშუალება, რომ გამოიდოს ფსკერზე რაიმე ობიექტს, ეს იქნება ბალახი, ხეები, ჩაძირული და ასე შემდეგ. აუცილებლად უნდა გამოვიყენოთ აი ასეთი სტანდარტული
ოფსეტული ნემსკავი, უბრალოდ მე მინდა გაჩვენოთ ოფსეტულ ნემსკავზე, რადგანაც შედარებით დიდი ზომა არის და სტანდარტული ღია ნემსკავი უნდა გამოიყოლოთ აუცილებლად დროპშოტის შემთხვევაში, უბრალოდ საჩვენებლად ვაკეთებ უბრალოდ ოფსეტურს, რადგანაც დიდია. Მოდით ახლა დავიწყოთ. რაღა თქმა უნდა 50 სანტიმეტრიან ფლუოროკარბონის სადავეზე ჩვენ ბოლოში უნდა გქონდეს კარაბინი დამაგრებული, სადაც ესე მარტივად, ძალიან მარტივად წამოვაცმევთ სიმძიმეს და დავაფიქსირებთ. დავაფიქსირეთ ჩვენი სიმძიმე და დაახლოებით 20-25 სანტიმეტრში, ნუ მე დაახლოებით 20 სანტიმეტრში ვაკეთებ ხოლმე. თქვენ უკვე თქვენი სურვილისამებრ შეგიძლია სადო და ექსპერიმენტები ატაროთ. ვაკეთებთ ესეთ რაღაცას. მოუხრით ჩვენს ძუას, ავიღებთ ნემსკავს და აუცილებლად უნდა, ესე რომ ვთქვათ, იყურებოდეს ნემსკავის ღიაობა, ანუ ღია უნდა იყოს ზედა მხარეს და ქვედა მხრიდან ეს ორად მოკეცილი ძუა უნდა ამოვატაროთ მის ყუნწში. აი ესე გამოვატაროთ. შემდეგ მოვხაროთ, აი ალბათ სწორად ჩანს, აი ესე მოვხაროთ. გავაკეთოთ ვითომ აი ესეთი კვანძი, ანუ გავატაროთ როგორც კვანძაოთ ხოლმე, აი ესე, ნახეთ, ძალიან მარტივად და დარჩენილი თავი წამოვიღოთ და ნემსკავი გავატაროთ მასში. შემდეგ აუცილებლად უნდა დავასველოთ, რადგანაც არ გადაგვიხუნდეს ჩვენ აი ეს მონტაჟი და გამოვქაჩოთ. ეს გავქაჩოთ, ნუ ახლა მსხვილი ძუაა და ადვილად არ გაიქაჩება, თუმცა თქვენ წილი ძუის შემთხვევაში თავისუფლად მოქაჩავთ და ნახავთ ახლა როგორ დამაკდება. ესე შეგვიძლია გავჭიმოთ და ჩვენი ასე ვთქვათ მონტაჟიც მზად არის, იმედი მაქვს კადრში ჯდება და კარგად ჩანს. აი ასეთი მონტაჟი გამოვიდა, მეგობრებო, ქვევით გვექნება სიმძიმე და დაახლოებით 20-25 სანტიმეტრი, შეიძლება 30 სანტიმეტრში ნემსკავი. აუცილებლად გაითვალისწინეთ, რომ ნემსკავი უნდა იყურებოდეს ზედა მხარეს, ანუ ღია უნდა იყოს ზევით, აი ასეთ მდგომარეობაში, უბრალოდ ახლა რადგანაც მსხვილი ძუა არის, ესე ვთქვათ, იჭუჭნება. თქვენ შემთხვევაში ალბათ მაქსიმუმ გამოიყენებთ 0.2 მმ-ის ფლუოროკარბონის სადავეს და მაგ შემთხვევაში არანაირი პრობლემა არ ექნება, ესე არა იხლართება. ესე ვთქვათ, აი ესეთ მდგომარეობაში იქნება ზედა მხარეს უნდა იყურებოდეს აუცილებლად ღია ნემსკავი. მაგაზე წამოვაცხოვთ შემდეგ სტანდარტულად სილიკონს, არაფერი განსხვავებული, როგორც აი აქ ვაცხოვთ მაგალითისთვის, ნახეთ. წამოვაცხოვთ, რადგან ოფსეტური არ არის, აი ესე და ამოვუყურებთ. ნუ ასე მდგომარეობაში იქნება და ჩვენი მონტაჟიც, ესე ვთქვათ, მზად არის და შეგვიძლია გამოვიყენოთ. დარწმუნებულია, რომ მოგეწონათ ახალი მონტაჟი, რადგანაც ნუ ძირითადად ეს ვიდეო ალბათ ეკუთვნის მაინც უფრო დამწყებ სპინინგისტებს, რადგანაც გამოცდილებმა პროფესიონალებმა რა თქმა უნდა იციან ამ მონტაჟთან დაკავშირებით. ნუ ჩვენი გადაცემა და ჩვენი ვიდეოებიც ემსახურება დამწყებ სპინინგისტებს და ზოგადად დამწყებ მეთევზეების განვითარებას, რადგანაც ვიცი, რომ ძალიან ბევრი კითხვები გაქვთ ხოლმე, ამიტომ ვაკეთებ ამ ყველაფერს, რომ მეტი ინფორმაცია მოგაწოდოთ, რადგანაც SMS-ით დაწერილი ფიქრობ არც თუ ისე მარტივი გასაგებია და ასახმელია, ამიტომ ვიდეოში ნახავთ, ბევრად უფრო მარტივად გაიგებთ და დარწმუნებული რომ გამოგადგებათ. ხო, რაც შეეხება ამ მონტაჟს, რომელზეც ჩვენ ვისაუბრეთ, ეს არის დროპშოტის მონტაჟი. კიდევ ერთხელ გამეორებ, მისი პლუსები გახლავთ ის, რომ სატყუა არის შედარებით მაღლა, რაც იმის საშუალებას გვაძლევს, რომ სკერიოდაცაც არის ბალახიანი, გავატაროთ სატყორა ამ ბალახის თავზე და შედარებით, ისე რომ ვთქვათ, მიმზიდველი იყოს ქორჭილასთვის ჩვენი სატყორა, ნუ შესაძლებელია რა თქმა უნდა ქარიყლაპიისთვის. თქოთ, ვისაც არხი არ გაქვთ გამოწერილი, გთხოვთ, გამოიწეროთ, იქვე ზარეზღილად გააქტიროთ, რადგანაც ყველა ატურფული ვიდეო შეტყობინება მოგივიდეთ, იმიტომ რომ არ გამოტოვოთ ეს ვიდეოები, რადგანაც კიდე უფრო საინტერესო ვიდეოები გველოდება წინ, ასე რომ კომენტარის სახით ველოდები კიდევ თქვენს კითხვებს, თუ რაიმე გსურთ, რომელიმე მონტაჟის დეტალურად განხილვა, მის პლუსებსა და მინუსებზე საუბარი, აუცილებლად ველოდებით თქვენს კომენტარებს. ამით მინდა დაგემშვიდობოთ, როგორც ყოველთვის, წარმატებები გისურვოთ და შევხვდებით მომავალ ვიდეოში. დროებით.